მე თუ უთხარი, ეგრე აღარ მინდა, თავად უნდა მიხვდეს. წესით აქამდე თავად უნდა მიმხვდარიყავით, რომ მამაკაცს ფუნქცია თავად უნდა მიხვდეს არა აქვს. თვით მწარმოებელმა მაღალმა ღმერთმა არ ჩაუდო ეგ ფუნქცია თავად უნდა მიხვდეს. არ ესმის ეგ რა არის. არც აბქრეიც არ ექვემდებარება, არც დამატებითი პაკეტის სახით არ შეგიძლიათ შეიძინოთ და უბრალოდ ჩაამონტაჟოთ შიგნით. როგორც მაცივარს არა აქვს გამაცხელებლის ფუნქცია და რამდენიც არ უნდა ეცადოთ, ის საჭმელს არ გაგიცხელებთ. ეგრეა მამაკაცებშიც. ასე რომ მამაკაცები კარგად ასრულებენ მითითებებს, თხოვნებს, ბრძანებებს, ოღონდ კონკრეტული გაწერილი პარამეტრებით. რადგან რამე ტკბილი ამოიტანე, არ იმუშავებს. იყიდის ან იმას, რაც თვითონ უნდა, ან იმას, რაც პირველ მოუვა თავში. შედეგად თქვენ ვერ მიიღებთ სასურველს. სასურველი შედეგის მისაღებად კონკრეტულად უნდა უთხრათ რა გნებავთ, საიდან გნებავთ და რომელ თაროზე დევს. მაგ შემთხვევაში მიაგნებს. სხვა შემთხვევაში რაც მეტს მიხვდება, მით მეტი მოგინდებათ და საბოლოოდ მაინც კრახით დამთავრდება ეს თავად მიხვდეს მარათონი. ასე რომ გახსნილები იყავით, პირდაპირ უთხარით და ყველაფერი კარგად იქნება.